საღამოშვიდობის ეთერში მრავალკუთხედი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ გადაცემაში დღეს თქვენ ნახავთ. ოკუპირებულ სოფლებში მცხოვრები ქართველები როგორ მიიღეს არჩევნებში მონაწილეობა და როგორ გადმოლახეს რუსების მიერ კონტროლირებადი საზღვარი. ექსკლუზიურად მრავალკუთხედისთვის სიუჟეტი საჩხერეს რაიონიდან. ბატონ არჩევენ მერებს თვითმართველ ქალაქებში პირდაპირი წესი და ვის აქვს მერობის ყველაზე მეტი შანსი საქართველოს ოთხდით ქალაქში. სიუჟეტები ქუთაისიდან, ბათუმიდან, ფოთიდან და რუსთავიდან. მრავალკუთხედის სიუჟეტში ასევე დევნილი სტუდენტები, რომლებსაც სასწავლებლიდან გარიცხვა ემუქრებათ. რა კრიტერიუმების დაკმაყოფილებაა საჭირო იმისთვის, რომ იძულებით გადაადგილებულ სტუდენტებს სახელმწიფომ სწავლა დაუფინანსოს. ოცდაათი მაისის არჩევნებში მონაწილეობა ორწლიანი ოკუპაციის პირობებში მცხოვრებმა მოსახლეობამ მიიღო. არჩევნების დღემდე გასაიდუმლოებული იყო, სად გაიხსნებოდა მათთვის საარჩევნო უბანი. პერევის და მოსაზღვრე სოფელ ქარძმანის მცხოვრებთათვის ეს არ იყო მხოლოდ ხმის მიცემის პროცედურა. მათ არჩევნებში მონაწილეობით საქართველოს ერთიანობას კიდევ ერთხელ დაუჭირეს მხარი. ბევრმა ოკუპირებულ სოფელში მცხოვრებმა რუსების მიერ კონტროლირებადი გამშვები პუნქტი არჩევნებამდე ერთი დღით ადრე გადმოლახა. რა პრობლემები ექნებათ ეგრეთ წოდებულ ბუფერულ საზღვარზე გავლისას და როგორ ცხოვრობენ ოკუპირებულ ზონაში? იმერვიზის ჟურნალისტი ეს რეპორტაჟი. ეს რუსი ოკუპანტების საგუშაგოა სოფელ პერევში. იმისთვის რომ რუსების მიერ კონტროლირებადი სოფლების პერევის და ქარძმანის მოსახლეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა მიიღო, ქართული და რუსული მხარის მოლაპარაკების შემდეგ გადაწყდა, რომ საარჩევნო უბნები ოკუპანტების პოსტთან ახლოს გაიხსნებოდა. პერევის ერთადერთ მე-19 საარჩევნო უბანში, სადაც 1800 ამომრჩეველია რეგისტრირებული, პერეველები დილიდან მოდიან და ხმას აძლევენ. აქ გამეფებულ ერთი შეხედვით მოჩვენებით სიმშვიდეს, ერთი მხრიდან რუსი ოკუპანტები აკონტროლებენ, ხოლო მეორე მხრიდან ქართველი ძალოვანები. აქაურების დიდმა ნაწილმა იმის შიშით, რომ შესაძლებელი იყო 30 მაის რუს ოკუპანტებს ისინი პოსტზე არ გაეტარებინათ, სოფელი წინაღამით დატოვა. მათ შორის საარჩევნო კომისიის წევრები და რიგითი ამომრჩევლებიც იყვნენ. ჩვენთვის ძალიან ძიმე მდგომარეობა არის, გვჭირდება რუსული საგუშაგოს გადმოვლა, მაგრამ ისეთი ხალხი ერთსულოვნად არის, რომ ყველაფერ დაბრკოლებას უძლებენ, მაგრამ მაინც შიშის ქვეშ და მორიდებულად ჩვენ ვექცევით, ისე რომ არ გავაღიზიანოთ, ნაწილ-ნაწილ გამოვდივართ ხალხი და ვცდილობთ, რომ ყველაფერი მოზომილად იყოს ჩვენ შორის. ადგილობრივები ცდილობენ, რომ რუსების ყურადღება ნაკლებად მიიპყრონ. ხმის მისაცემად დარო მაჭარაშვილიც მარტო მივიდა. ახლა ხალხს ეშინოდათ მაინც, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი მოვიდა. უკვე და რამდენი მოსასვლელია კიდე. დაძაბული ვითარება იყო ქარძმანის საარჩევნო უბანშიც. ქარძმანი რუსების მიერ ოკუპირებული კიდევ ერთი სოფელია, რომელიც პერევს ესაზღვრება. იმის მიუხედავად, რომ აქ გადასატანი ყუთის აუცილებლობა არსებობდა, საოლქო კომისიამ უსაფრთხოების მიზნით მისი გამოყენება მიზანშეწონილად არ მიიჩნია. გეშინოდა, რომ აი რუსები ან არ გამოატარებდნენ ან რაღაც, მაგრამ არა, ყველაფერ ვისაც ჰქონდა სურვილი აქ ჩამოსვლის, ყველა თავისუფლად მოაღწია საარჩევნო უბნამდე. გადასატანყუთზე შეგვექმნა პრობლემა, იმიტომ რომ შეგვეშინდა. ვინც შეძლო არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად, ყველა მივიდა. ქარძმანელები გარეგნულ სიმშვიდეს ინარჩუნებენ, სიტყვაც უწობენ, თუმცა თითეულ მათ სიტყვაში დაძაბულობა აშკარად იგრძნობა. რაც შეეხება რუსის ჯარს, იგი ეგ არის, რომ საბუთებს გვიმოწმებენ და მოდივა ჩვეულებრივად. ამ ვითარებაში არჩევნებში მონაწილეობით მათ დაადასტურეს, რომ ხმა ქვეყნის ერთიანობას მისცეს, აღნიშნა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა. ოკუპირებული სოფლების პერევისა და ქარძმანის მოსახლეობამ არნახული ენთუზიაზმი გამოხატა და ფეხით, მათი უმეტეს ნაწილი ფეხით გადმოვიდნენ არჩევნებზე და საკუთარი ნება დააფიქსირეს. არ აქვს მნიშვნელობა, ვის მიცეს ხმა, მთავარია, რომ შემართებით ისინი მონაწილეობდნენ დღევანდელ ადგილობრივ არჩევნებში და დაადასტურეს, რომ ქვეყნის მთლიანობას აძლევენ ხმას, ქვეყნის ერთიანობას და ქვეყნის აღმშენებლობას. სიმშვიდე, რომ მოჩვენებითია, ცარიელ სოფელში უფრო იგრძნობა. ხალხი საკუთარი ეზოებიდან გამოსვლას ერიდება, მაგრამ უკეთესი მომავლის იმედს არ კარგავს. ჩვენ არავითარ იმედს არ ვკარგავთ იმისა, რომ საქართველო მუდამ თავის ტახტზე იქნება საქართველო და ქართველს ერქმევა ქართველი. ყველაფერი კარგად იქნება. ესაა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ტერიტორია არის.
და ყველაფერი უნდა წარიმართოს ისე, როგორც ჩვენ ქვეყანას და ჩვენ მოსახლეობას სურს. თითქმის ორი წლის მანძილზე ოკუპაციის პირობებში მცხოვრები მოსახლეობისთვის არჩევნებში მონაწილეობა მხოლოდ თავისუფალი არჩევანის უფლების რეალიზება დარაღიქმება. აქ ისინი საქართველოს მოქალაქედ ყოფნის ურყევ ნებას აფიქსირებენ. სპეციალურად მრავალკუთხედისთვის პერევიდან ინგა ჯაჯანიძე, ოთარ ბრეგვაძე.